საქართველოში ევროკავშირის საგარეო ქმედებათა სამსახურის მდივნის მოადგილე პედრო სერანო იმყოფება. თავდაცვის მინისტრთან ერთად გამართულ პრესკონფერენციაზე მან ქვეყნის ოკუპაციასა და უსაფრთხოებაზე ისაუბრა. მანამდე კი პედრო სერანო ოძიში იმყოფებოდა და გამყოფ ხაზთან თავად ნახა კრემლის ცოცავი ოკუპაცია. Მცოცავ ოკუპაციას პედრო სერანო დღეს თავად გაეცნო ოძიში ევროკავშირის საგარეო ქმედებათა სამსახურის მდივნის მოადგილე უსაფრთხოების და თავდაცვის საკითხებში მონიტორინგის მისიის წარმომადგენლებთან ერთად ჩავიდა. საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას მხარი კიდევ ერთხელ დაუჭირა და ევროკავშირის მისიის მუშაობის აუცილებლობაზე გაამახვილა ყურადღება. ევროკავშირი მხარს უჭერს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას. აქ ჩამოსვლით კიდევ ერთხელ დამტკიცდა, რომ საჭიროა ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის მანდატის გაგრძელება საქართველოში. რასაც იმდენი ხნის განმავლობაში გავაგრძელებთ, რამდენი ხანით საჭირო იქნება და მაქსიმალურად მხარს დაუჭერთ საქართველოს ტერიტორიულ ინტეგრაციას. მივიღე ინფორმაცია ტრანზიტის შესახებ, თუ როგორ ხდება გადაადგილება ადმინისტრაციული სასაზღვრო ზოლის გასწვრივ. ასევე იმ ადამიანების უფლებამოსილების შესახებ, ვინც ადგილზე საველე პირობებში მუშაობს და იმ აქტორების შესახებ, რომლებიც ქართულები არიან ამ პროცესში, ადმინისტრაციული სასაზღვრო ზოლის ორივე მხარეს. საოკუპაციო ხაზის დათვალიერების შემდეგ ოკუპაციასა და უსაფრთხოების საკითხებს სტუმარი ლევან იზორიასთან შეხვედრისას შეეხო. არმიჰოლში გამართულ პრესკონფერენციაზე პედრო სერანო ყურადღება თავდაცვის სფეროში მიმდინარე წარმატებულ რეფორმებზე. ასოცირების შეთანხმებით ნაკისრი ვალდებულებების შესრულების ტემპსა და სამომავლო თანამშრომლობის გაღრმავების საკითხებზე გაამახვილა. ერთობლივი ძალისხმევით და თქვენის მხარდაჭერით ქართველი ხალხის უმრავლესობის სტრატეგიულ სურვილს გახდეს ევროკავშირის წევრი ქვეყანა და ნატოს წევრი ქვეყანა, ერთობლივი ძალისხმევით დარწმუნებული ვარ, მივახცევთ. საქართველოს მნიშვნელოვანი წვლილი შეაქვს სხვადასხვა საერთაშორისო მისიაში. აქ ჩამოვედი იმისათვის, რომ მომეწოდებინა ინფორმაცია იმაზე, თუ როგორ ავითარებს ევროკავშირი თავდაცვის არქიტექტურას. მნიშვნელოვანია ასოცირების შეთანხმება და უვიზო რეჟიმი. ეს ცხადყოფს ურთიერთობის დონეს ჩვენ შორის, რასაც მეგობრობა ეწოდება. დიდათ ვაფასებ თავდაცვის კუთხით თქვენი სამხედრო მოსამსახურეების წვლილს სხვადასხვა მისიაში. ასევე ჩემი მიზანი იყო მონიტორინგის მისიის მუშაობის ნახვა. უკვე 10 წელიწადია, რაც ეს მისია აქ მუშაობს. მხარდაჭერას უცხადებს საქართველოს სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას. ევროკავშირის საქმიანობა მსოფლიოს უსაფრთხოებისთვის ამ თემაზე სერანო არმიჰოლში უწყების წარმომადგენელთათვის ლექციაც გამართა. ისაუბრა ევროგაერთიანების მხრიდან უსაფრთხოების სისტემაში მიმდინარე ცვლილებებზე და ამ კონტექსტში საქართველოსთან თანამშრომლობაზე. მან ისაუბრა საერთაშორისო მისიებზე, რომლებშიც საქართველოს სამხედრო მოსამსახურეები იღებენ მონაწილეობას. ასევე მან აღნიშნა, რომ მხოლოდ ერთობლივი ძალებით შეგვიძლია ჩვენი დღევანდელი პრობლემების მოგვარება. ასევე საინტერესო პრეზენტაციის ბოლოს დაისვა ძალიან ბევრი შეკითხვა, რაზეც წამომწურავი პასუხები მივიღეთ. ევროკავშირის საგარეო ქმედებათა სამსახურის მდივნის მოადგილე ხვალ თავდაცვის მინისტრთან და გენშტაბის ხელმძღვანელთან აპირებს შეხვედრას, რის შემდეგაც მისი ოფიციალური ვიზიტი დასრულდება.